მახათას მთაზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ღვთისმშობლის საავედრებელ პარაკლის გადაიხდის. ივერის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულის აღამოს 6 საათზე და გეგმილი მანამდე კი ვარდების მოედნიდან, გადასასვლელი ხიდიდან და მეტრო ბარკეთილიდან მახათას მიმართულებით საზოგადოებრივი ტრანსპორტი უფასოდ იმოძრავებს. ხომება რომ თითო ოჯახზე კათოლიცინებული მარტო ერთი ხატია ესე იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი ამ მახათას ფთაზე და კიდე ერთი თხოვნა გვექნება ამოიტანოთ თქვენი სანთლების დარიგების საშუალება ჩვენი კარგი ექნება ისე რომ გელოდებით ყველას